მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი იმყოფებით ტაროს არხზე. ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები და ხანდახან პირდაპირი ჩართვებიც. ეს მინდა შემოგთავაზოთ საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. რა შეიცვლება ერთ კვირაში? თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო და ჩვეულებრივი ტარო რაიდერი. ჯეინ ოსტინის ტარო გაიშლება პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, თუ როგორ განვითარდება ეს ერთი კვირა თქვენთან მიმართებაში, თქვენს პირად ურთიერთობაში, თქვენს პირად საკითხებში, როგორ განვითარდება ეს ერთი კვირა და ტარო რაიდერი კი გაიშლება ფინანსურ საკითხებთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ, ერთი კვირა. როგორ ხედავს ამ ერთ კვირას ჯეინ ოსტინის ტარო? ვნახოთ. ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი, პარასკევი, სკევი და შაბათი. ორშაბათი, როგორ გამოიყურება ორშაბათი დღე? ორშაბათი დღე როგორი იქნება? ეხლანდელი თქვენი მდგომარეობა მაინც და მაინც სახარბიელო არ არის და თქვენ არ გახარებთ აი ეს სიტუაცია, რაც ხდება თქვენს ურთიერთობაში. აქ ამოვიდა რვიანის რვიანი, უფრო სწორად, როცა ადამიანმა არ იცის, როგორ უნდა მოიქცეს არსებულ სიტუაციაში, რა გზა გამონახოს. თუმცა არის ყველაფრიდან გამოსავალი და იცით, როგორი სიტუაცია, როგორც სამართალი მოითხოვს, როგორც თქვენი ცხოვრება მოითხოვს, როგორც თქვენ მოითხოვთ. შეიძლება აქ მუშაობდეს კარმული, თქვენი კარმაც, რომელიც ზოგიერთ შემთხვევაში აბრკოლებს წარმატებას, ზოგიერთ შემთხვევაში ხელს გიწყობთ, ამ შემთხვევაში ცოტა დაბრკოლება ჩანს. მოდით, ეს ორშაბათი დღე. ნახოთ სამშაბათი დღე. სამშაბათი დღე ტუზის კვერთხების ტუზი ამოვიდა. ეს არის უკვე როგორი რაღაცა, იცი, როგორც აი განმოხტვა, რაღაცა აი ორთქს რომ გამოუშვებს, რაღაც დიდი სიბრაზის, დიდი წყენის და დიდი დათგუნულობის შემდეგ. ეს არის უკვე სავარაუდოდ. აბა ნახოთ, რა გამოიწვევს აი ამ როიტყვან ორთქლის გამოშვებას. რაც გულისხმობ, იცით, შედარებით დამშვიდება. დამშვიდება არის სამშაბათ დღეს. დამშვიდება და აქ ჩანს თქვენი ფიქრები, თუმცა შედარებით დაწყნარებული ხართ. თქვენ ფიქრობთ, თუ როგორ რანაირად მოიქცეთ ამ სიტუაციაში, გამოსავალის ძიებაში ხართ და ძებნაში ხართ. თუმცა არაფერი იდეა არ მოგდით თავში. ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი დღე. ოთხშაბათი დღე, როცა აი როიტყვენ კვანძი იხსნება. ოთხშაბათ დღეს იქნება დიალოგი პიროვნებასთან, ან აი ნახეთ, თქვენი დიალოგი პიროვნებასთან პირდაპირ ამოვიდა ეს, როგორც ეტყობა, ეს გაშლა არის ქალბატონისთვის. დიალოგი ამოვიდა პიროვნებასთან, სასიყვარულო დიალოგით, აი ამ საუბრით, აი ამ როიტყვენ ერთმანეთის მოსმენით თქვენ გაიგებთ ბევრ რამეს. ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, ეს იქნება მშვიდობიანი საუბარი, მშვიდობიანი. ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი, ყველაფერი უკეთესობისკენ მიდის. ესე იგი,
ოთხშაბათს რომ იქნება აი ეს საუბარი, ეს დიალოგი, ეს რომანტიკული საუბარი თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. ხუთშაბათს უკვე დაიძურება რომ იყვნენ ახალი ტალღა თქვენს ურთიერთობაში. ეს იქნება ამ ურთიერთობის რეანიმაცია, გაცოცხლება, განახლება. აი მზის სხივები ჩანს, მზის ენერგია და სამყარო თქვენს მხარეს არის. ცხრიანის კვერთხებია აქ და ცხრიანის კვერთხები კი ეს არის უკვე სანახევროდ უკვე მიღწეული, სანახევროდ კი არა და უფრო მეტიც, მეტისთვის გაქვთ მიღწეული თქვენ ამ ურთიერთობაში და შედეგად არის ის, რასაც ხებულობთ შედეგად. აი ეს გამონათება, ასე ვთქვათ, გამონათება. თქვენ იმსახურებთ. აქ თუ სამართალი ამოვიდა, ესე იგი ამის მიხედვით მე მინდა ვთქვა, რომ თქვენ იმსახურებთ ამ ურთიერთობის მობრუნებას, მობრუნებას, პოზიტიურად მობრუნებას. აბა შემდეგ ვნახოთ. შემდეგ ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი, პარასკევი. პარასკევ დღეს თქვენ გრძნობთ რაღაცა სისავსეს. ეს არის სამიანის კვერთხები. სამიანის კვერთხები, როცა ადამიანი კმაყოფილია, გესმით, მიღწეულის და აი სულის ზეობა აქვს, ბედნიერება. შემდეგ პარასკევ შაბათი. შაბათი თქვენ გართობთ ახლა ეს ურთიერთობა. ახლა ნახეთ, წარმოიდგინეთ ორ შაბათ დღეს თუ თქვენ იყავით ძალიან დათრგუნული, დასევდიანებული, დეპრესიული, როგორ მოქცეულიყავით რაღაცა. სამშაბათ დღეს უკვე აი ამ უარყოფითი ენერგოინფორმაციული ველიდან გამოდიხართ და უკვე ფიქრობთ. ფიქრობთ თუ როგორ შემოატრიალოთ ეს ურთიერთობა. ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, ოთხშაბათს თქვენ რომ გამოდიხართ ამ ენერგოინფორმაციული ველიდან, იძრის თქვენკენ პოზიტივი, მეტი პოზიტივი, მეტი პოზიტიური ცვლილება ამ ურთიერთობაში. გამოჩნდება პიროვნება, ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა, თქვენ ჩაფიქრებული პიროვნება, მასთან საუბარი ჩანს, თქვენი საუბარი. ესე იგი, თუ მამაკაცისთვის არის ეს გაშა, თუ მამაკაცი უყურებს და ენიშნება ახლა ეს ინფორმაცია, მაშინ რა თქმა უნდა პარტნიორი ქალბატონი. ხო, ესე იგი, მოხდება თქვენ შორის საუბარი დიალოგის გზით და აი ეს დიალოგი დაალაგებს ბევრ რამეს. ბევრ რამეს მოფენს სინათლეს, ნათელს. და თქვენი დამშვიდება ჩანს, თქვენი დამშვიდება მზის ხივები, მზის ენერგია, სამყაროს თანადგომა და ასე შემდეგ აღფილება. და ბოლოს, ესე იგი, კვირის ბოლო თუ იწყება, კვირის დასაწყისი თუ იწყება თქვენი დარდით, კვირის ბოლო უკვე თქვენ გართობთ ეს სიტუაცია. თქვენი მყოფებით უკვე ამ სიტუაციაში და თქვენ გართობთ და ნუ გახსენდებათ აი კვირის დასაწყისი და აი ეს მომენტი, როცა თქვენ გეგონათ, რომ ეს ურთიერთობა დამთავრდებოდა და მორჩა, წერტილი დაესმეოდა. მოკლედ აი ეს იყო, ესეთი იყო, ესეთი იყო პირად ურთიერთობასთან დაკავშირებული ერთი კვირის პროგნოზი დღეების მიხედვით. მოვლენების განვითარება. რაც შეეხება ახლა ფინანსებს. ერთი კვირის პროგნოზი, აბა ფინანსები ნახოთ, სამსახური. კრეატიული იდეები, ფინანსები, კარიერა, ბიზნესი და ასე შემდეგ. ნახოთ, აბა როგორ გამოიყურება ამ ერთ კვირაში, რა ცვლილებები გელოდებათ ერთი კვირის მანძილზე. ორ შაბათიდან მოყოლებული, შაბათით დამთავრებული. ვნახოთ ერთი კვირის პროგნოზი. ორ შაბათი, სამ შაბათი, ოთხ შაბათი, ხუთ შაბათი, პარასკევი, და შაბათი.
ეს არ გეკონოთ რომ ძველი იყოს ეს დასთა, უბრალოდ ყოველი გაშლის შემდეგ მე ამას ვწმინდავ, ასე ვთქვათ, საპნიანი სველის სალფეტკით, ხელსაყოცით და იმიტომ ცოტა დაუზიანდა ეს, იმიტომ რომ გაწმენდა, მე მიმაჩნია რომ აუცილებელია აი ეს ენერგია ჭუჭყის სახით, რაც ეკრობა დასტას, ის უნდა მოშორდეს. მე მირჩევნია იყოს სუფთა, ვიდრე დაბინძურებული და შავი ლაქებით. ხო, ასე რომ არ გაგიკვირდეთ თუ აი ასეთ რაღაცას შეამჩნევთ ჩემს არკანებს. ხო, რაც შეეხება ფინანსურ მდგომარეობას, ერთი კვირის პროგნოზი. ორშაბათი. აქ ჩანს რაღაც მომხიბლავი, თქვენთვის მომხიბლავი ძალიან ისეთი იდეა, წინადადება და ვნახოთაბა. ვნახოთ. მომხიბლავი იდეა და ისეთ რა არის, ეს ისეთი წინადადება, რომელიც შეიძლება წელშიც გაგწყვიტოთ, მაგრამ მიაღწევთ თქვენსას და თქვენი კმაყოფილება ჩანს. მაგრამ ისეთი ის არის რაღაცა ხიბლია, გესმით, ხიბლში შეიძლება ჩავარდეთ, იყოს საუბარი დითანხაზე. და ვნახოთ მიღწევა როგორი ჩანს აი ამ საქმესთან დაკავშირებით. აი ნახეთ, აქ უფრო მეტი ენერგიების ხარჯვა ჩანს ამ საქმესთან დაკავშირებით და მისაღწევად ძნელია. ამიტომ აი ამ ხიბლმა, აი ამ იდეამ, ამ წინადადებამ თქვენ არ შეგაცდინოთ. უნდა აწონოთ თქვენი შესაძლებლობების შესაბამისი უნდა იყოს, გესმით, თუ თქვენ წილში გაწყდით, რაში გაწყობთ ასეთი გამარჯვება, ხო ესია? მოდით ვნახოთ ახლა სამშაბათი დღე. თქვენ ამაზე ფიქრობთ, სხვათაშორის, აი ამ შემოთავაზებულ იდეაზე ფიქრობთ, თუ როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, მოკიდოთ თუ არა ხელი ამ საქმეს. ძალიან მომხიბლავი საქმეა, ძალიან სარფიანი საქმეა. ოთხშაბათ დღეს თითქოს აი ასეთნაირად რაღაცა წამოვა ენერგია და თქვენს თავს აძლევთ თითქოს უფლებას და სამყაროდან მინიშნებებსაც ალბათ აქცევთ ყურადღებას, იმიტომ რომ აქ ჩანს რაღაც სამყაროს თანადგომა. და ვნახოთ, აბა, ოთხშაბათი, ხუთშაბათი. კიდევ გეუბნებით, რომ ეს საქმე არის ძალიან მომხიბლავი და შეიძლება ჩაგითრიოთ კიდევაც. იმდენად ჩაგითრიოთ, რომ მერე თავის დაღწევა გაგიჭირდებათ, გაგიძნელდებათ. ამიტომ ძალიან ფრთხილად იყავით, სანამ ნაბიჯს გადადგამდეთ და სანამ შეტოპავდეთ აი ამ საქმეში. ვიღაცა მაგრა იხეირებს ამ საქმით, მაგრამ თქვენ შეიძლება დიდი ენერგია დაკარგოთ. არა მარტო ენერგია, შეიძლება ფინანსებიც. ამიტომ ფრთხილად იყავით. შეიძლება ვიღაცაზე ახლა ეს რეზონირდეს, ენიშნოს და ეს იყოს ერთგვარი გამომაფხიზლებელი ინფორმაცია მისთვის. შემდეგ ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი და პარასკევი. მივადგით პარასკევს. პარასკევს აქ ჩანს კონფლიქტი საკუთარ თავთან. შეიძლება კონფლიქტი სხვა ადამიანებთან, ვინც გთავაზობთ აი ამ წინადადებას. იცით რა, დიალოგის გზით ყველაფრის მოგვარება შეიძლება და ალბათ დროა რომ დასხდეთ და ისაუბროთ აი ამ საქმეზე. იმიტომ რომ ეს უფრო დაალაგებს აი ამ სიტუაციას. და ბოლოს მე მაგალითად ტაროს რჩევით და აი რაღაც ინტუიციურადაც აი აქედან გამომდინარე გეტყოდით, რომ ამ საქმეს გაეშვათ და ამ საქმეში არ ჩაებათ. აბა, რა შედეგს გამოიღებს ამ ეს საქმე თქვენს ცხოვრებაში, რას მოგიტანთ? იცით რა არის, ახლა აქ ამოვიდა რაღაც, ეს შეიძლება ვიღაცა გაიცნოთ, რაღაცა ფლირტი, რაღაცა სასიყვარულო ურთიერთობა, საიდან გამოჩნდა, არ ვიცი. აბა ვნახოთ. აი ესეთი სიტუაცია ჩანს,
რაღაცა მოვარდნილი წარმატება, რომელიც გაჩერდება, არც იქით მიდის, არც აქეთ. აბა საით წავა ეს წარმატება? აბატონო, ჩემო კარგო, წარმატება, რომელიც მიდის აი ამ საქმის კრახისკენ. გესმით? ეხლა არიფიქრო და არ დაიპროგრამოთ ეხლა თავი ამ ინფორმაციით, უბრალოდ ეს მიიღეთ როგორც თქვენი გაფრთხილება, რომ თავიდან ბოლომდე აი ეს საქმე რაღაც მე პირადად არ მომწონს, აქ ისე ვითარდება ერთი კვირის პროგნოზი, რომელიც შეიძლება საფუძვლად დაედოს აი შემდეგ რაღაც აი ამ პროცესების განვითარებას. და აი ეს პროგნოზი ჩანს აი ამ ერთ კვირაში, როგორც ჩანასახი აი ამ საქმის, რასაც თქვენ გეგმავთ მომავალში. ეს ეხებოდა ფინანსებს, თქვენს კარიერას, თქვენს ბიზნესს. აი ესეთი იყო ერთი კვირის პროგნოზი, ჩემო კარგებო. და აი აქ ალბათ არ მინდა ისე დავამთავრო, მოკლედ კრახით რომ თავდება ეს საქმე, ხო ეს გასაგებია თუ თქვენ მონაწილეობას მიიღებთ აი ამ რაღაც დემონურ, აი ამ რაღაც ძალიან შემოთავ ისეთ მომხიბლავ, ძალიან მომხიბლავ საქმეში. როგორ დააღწევთ თავს აი ამ გარემოებას? როგორ დააღწევთ თავს? მადლობა ღმერთს, მშვიდობიანად აღწევთ თქვენ თავს, ჩემო კარგებო, თქვენი ახლობლების, თქვენი კეთილის მსურველების თანადგომით და შეგონებით და გვერდში დგომით. ხო, აი ასეთ ინფორმაცია. ოგეშინია თავარია ჯამთელად იყოთ, ყველაფერი კარგად იქნება. მაგრამ მაინც გონიერება მართებს ადამიანს, სანამ რაღაცა საქმეს დაიწყებს, ხო? გონიერება, გონიერად იმოქმედეთ. ასჯერ აწონეთ, ასჯერ გაზომეთ და ისე გადადგით თქვენი ნაბიჯები. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო დღევანდელი დილის გაშლა, ტაროს გაშლა. ჩვენ შევეხეთ, ესე იგი განვიხილეთ ერთი კვირის პროგნოზი, რომელიც შეეხო პირად ურთიერთობას და აგრეთვე კარიერა, ბიზნეს. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ეს მადლიერება როგორც ურთიერთ ენერგიების გაცვლა, აი ესე ითვლება ამ შემთხვევაში. და ეს მადლიერება არის აუცილებელი ტაროსთვის, ჩემთვის, თქვენთვის და ტარო სამყაროს არხის განვითარება წარმატებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი კვირა ყოფილიყოს თქვენთვის, ჩემო კარგებო, როგორც პირადი ურთიერთობის სფეროში, ასევე კარიერულ სფეროში. ვისაც მოესურვება პერსონალურად ტაროს გაშლა, ვიდეოს ქვემოთ მითითებულ ინფორმაციაში წერია ყველაფერი, ტელეფონის ნომერით და ის აპლიკაციებით, საიდანაც შეგიძლიათ დამეკონტაქტოთ და მომწეროთ. ასე რომ, გემშვიდობებით დროებით, მომავალ შეხვედრამდე.